დაუნის სინდრომის მსოფლიო დღის კვირეულის ღონისძიებების ფარგლებში დაგეგმილი ბოულინგის ტურნირი გიგოს ფონდისთვის ბოულინგის ცენტრ ლევოლსკში გაიმართა, სადაც ერთმანეთს კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის კლუბის წევრი ორგანიზაციები დაუპირისპირდნენ. გიგოს ფონდი დაუნის სინდრომის მქონე ბავშვთა სამედიცინო სოციალურ დახმარებას და ზრდასრულთათვის დასაქმებას ემსახურება. ტურნირზე შემოსული თანხა გიგოს ფონდის ანგარიშზე გადაირიცხა. 21 მარტის კამპანიის ფარგლებში დაუნის სინდრომის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ჰქონდა, ანუ ეს წინდამინდა კამპანია წინდებით, თან დავაანონსეთ გიგოს ფონდის იდეა და დღეს არის პირველი ღონისძიება, რომელიც კონკრეტულად გიგოს ფონდს ეძღვნება. დღეს არის დღესაწაული და ძალიან დიდი მადლობა არის გიგოს ფონდს. თამაშო ბონიქს. Я დიდი მადლობა. ბონიქს თამაშობ, რომ გიგოს ფონდი ჩაირიცხოს თანხა.